თუმე გამთავისუფლებიათ იმაზე 53 წელი აქ მუშაობდი. არა ეფექტურად მუშაობდა, დიდი გამხსნელი ყავდა. ამ 53 წელში მოვიდეს ეს კომპანიის წარმომადგენელი მოიყვანოს, ვინც უნდა თუ ერთი დღემაა გაცდენილი, ერთი დღე. იმას არ ვამბობ ამ წელში, ამ 53 წელში. ბოდი შემოვიხდი და გავალ ხმას არ გამოვი. ასე არიან უმეტესი, ვინც არიან ეს 49 კაციდან. ყველა კარგი მუშები ყავთ, მაგრამ ხელში ყავდით ამოსული. როცა სიმართლეს ჩვენ მაგათ პირში ვეუბნებოდით, ის ვერ აიტანეს შარშანდესინიდან და მოგვიცილეს იმით, რომ ვითომ ვართ გამწდენებიდან. და მინდა მოუწოდო მათ, რომ თუ ეს საბუთი საფუძვლიანია და ეს საბუთი შეიცავს სიმართლეს, ამოიღონ მთლიანი წლის ჩანაწერი, სადაც ჩვენი, ჩემი 22 ადამიანი, ჩემი ბრიგადიდან ტვირთავდა ამოაგონებს, ამოიღონ ჩანაწერი და შევადაროთ, რატო გვაქვს ასეთი მონაცემები, სადაც არ ტვირთავთ თურმე წყალს და სადაც თურმე სამსახურს ვაცდებთ. და კიდევ ერთი. ესე იგი, რუსეთ-უკრაინის ომმა გამოავლინა ის ადამიანები, ვინც სამსახურს აცდენდნენ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც ძალიან უნიჭოთ არის შესრულებული. ჩვენ IDS ბორჯომის საქართველოსთან გამოვითხოვით დასაბუთება იმის თაობაზე, თუ რა არის გამო არიან ეს ადამიანები გათავისუფლებულები, როგორც IDS ბორჯომა დასაქმულებს გამოცხადა, გათავისუფლებულები არიან მთლიანი ცვლა იმის გამო, რომ ეკონომიკური პრობლემა და გათავისუფლება იმის გამო, რომ არასრულებენ მასზე და მასზე დაქცეულ მოვალეობას. თქვენ ახავთ აქ ადამიანებს, რომლებიც 40-53 წელი მუშაობენ, ერთი დღე არ აქვთ გაცნა და ამ ადამიანებს ეუბნებიან, რომ შენ რო ცუდად მუშაობდიო, ამიტომ გათავისუფლებთო. ეს უარგუმენტო არგუმენტები, რაც მათ წარმოადგენს, ეხლა არიან ეიფორიაში, არიციან რა გააკეთონ. აი ამ შრომით დავას პირველი კურსის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტიც კი მოიგებს და ჩვენ აუცილებლად მოიგებთ ამ შრომით დავას და საკუთო სასარგებლოდ. Мы твёрдо уверены, что протест этот законен. Так как работники требуют работу, требуют зарплату и требуют, чтобы гордость Грузии работала, продолжала работать. Потому что Боржоми — это не только предприятие, которое делает для Грузии, это не только эти работники, которые — это гордость Грузии, это визитная карточка Грузии.